ტროტუარზე რუსთაველის მეტროს მიმართულებით გავაკეთოთ, გადავიდეთ და მერე უკან დავბრუნდეთ ისევ. ფრთხილად და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ხართ თანახმა, მსვლელობით, გზადაგზა შეძახილებითაც, ცოტა განსხვავებულ ფორმატში გადავიდეთ, ჩვენ უფლება გვაქვს სრული გავისეირნოთ, გამოვისეირნოთ, ვისაუბროთ ხალხს, გავაგებინოთ რაღაცეები და მერე უკან დავბრუნდეთ მეგობრებო. ამ ეტაპზე სხვა ქუჩებზე ახვევა და ასე შემდეგ არ იგეგმება. ჩვენ ვცდილობთ შევარჩიოთ ისეთი ფორმები, რომ მეტ-ნაკლებად უსაფრთხო იყოს, ეხლა ამაცხენში ვერ გაიგებ ვერაფერს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ამის უფლება და ამიტომ შეგვიძლია მეგობრებო, ნელა-ნელა მსვლელობით დავიძრათ. ეგ ცოტა ვიწრო გასასვლელია რუსთავე, აქ რაღაცა აგვიშენეს, არ ვიცი რა ჯანდაბა. მაგრამ გადავიდეთ, ხალხსაც ვესაუბროთ და მარტო ადგილზე დგომას ეს ჯობია მე მგონი, თუ დამეთანხმებით გავისეირნოთ მეგობრებო რუსთაველის მეტროს მიმართულებით.